Მე ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია ევროპაში. ეს არის პირველი ასეთი ტიპის ვიზიტი, როდესაც პრემიერი მიმართავს დეპუტატებს სიტყვით და ამიტომ მნიშვნელოვანი აუდიტორია, მნიშვნელოვანი სტუმარია და შესაბამისად მე ველოდები, რომ ძალიან საინტერესო დებატები გამართება გამოსვლის შემდეგ. თავად გამოსვლაში მთავარი ყურადღება იმიტომ, რომ ევროსაბჭოს წინაშეა გამოსვლა, ბუნებრივია გამახვილდება იმ დემოკრატიულ ხისწესრიგთან, რომელიც ახალ წესრიგზე, რომელიც ახალ ხელისუფლებას აქვს, ჩვენი მთავარი ამოცანა ორგანიზაციას, რომელიც ჯერ კიდევ საქართველოს მონიტორინგის პროცესში იმყოფება, მაქსიმალურად სრული წარმოდგენა შევუქმნათ ახალი ხელისუფლების ხედვებზე, ამოცანებზე, როგორც მომავლის, ასევე იმ წარსული ნაკლოვანებების გამოსწორებაზე, რაც ჩვენ მემკვიდრეობად გვერკო.